ჯვანეს აღამოვებებოდა ნეკურბახში დღეიდან 8 ივნისის ჩათვლით ანტონინო გუერას სახელობის ღონისძიება ჩატარდება დღეს დავიწყებული ხეხილის ხეივანში საპატიო საზოგადო მოღვაწეების სახელზე ქართული დავიწყებული ხეხილის იშვიათი ნერგები დაირგვა. დარგვის შემდეგ წიგნის არგონავტიკა, მედია, მითი და ისტორია და ანტონინო გუერას რომანის თბილი წვიმას პრეზენტაცია გაიმართა. წვანა დღეების ფარგლებში ხვალ ბოტანიკური ბაღის ღია სადღესასწაულო სივრცეში სიმონე ძანკინისა და ქართველი მუსიკოსების კონცერტი გაიმართება. ფესტივალის ბოლო დღეს კი 8 ივნისს იმავე სივრცეში დავით ევგედიძის კონცერტი ჩატარდება. ღონისძიება ტრადიციულია ყოველ წელს. გამოჩენილი და საპატიო მოღვაწეების სახელობით მცენარეებს მათი შთამომავლები რგავენა. ეს არის ტონინო გუერას ფონდის მიერ ორგანიზებული ქალაქ თბილისის მერის მხარდაჭერით და რა თქმა უნდა ბოტანიკური ბაღის ჩართულობით ორგანიზებული მივიწყებული ხეხილის ხეივნის მოწყობა. პროექტი ნამდვილად საინტერესოა. მინდა გითხრათ ისიც, რომ ამ პროექტმა თავისი ნაყოფი უკვე გამოიღო, თუნდაც იმიტომ, რომ ჩვენი შარშან და შარშანწინ დალგულ ხეებს უკვე ნაყოფები აქვთ. ყოველ წელს 4 წლის განმავლობაში ვიმეორებით ამ პროცესს და აგერ უკვე უამრავი ენერგია ასე ვთქვათ ცნობილი ქართველების და იტალიელების სახელობის. რაც მთავარია, კიდევ ერთხელ შევახსენოთ ამ რთულ დროს საზოგადოებას და მთელ მსოფლიოს, რომ ნებისმიერი სიცოცხლე დედამიწაზე არის ღირებული, მათ შორის მცენარის და ადამიანის.